ხელისუფლების უმეცრება და ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით დაწყებული ომი ასეთ შეფასებას აძლევს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი აგვისტოს მოვლენებს. ბიძინა ივანიშვილმა ურეკში მოსახლეობასთან შეხვედრისას მიხეილ სააკაშვილს ღიად დასდო ბრალი ომის პროვოცირებაში. ივანიშვილი აცხადებს, რომ რუსეთს ომისათვის რეალური საბაბი სააკაშვილმა საკუთარი სკამის გადასარჩენად მისცა. რუსეთ საქართველოს ომის მიზეზებზე ვრცლად ბიძინა ივანიშვილმა 4 წლის სტავზე გუშინ პირველად ისაუბრა. მოდით პატარა ანალიზი გავაკეთოთ. რა მოხდა? ამ დღეს რატომ მოხდა ეს უბედურება? ბიძინა ივანიშვილმა აგვისტოს მოვლენების ანალიზი ურეკში მოსახლეობასთან შეხვედრისას გააკეთა. 8 აგვისტოს ყველაზე დიდი უმეცრება რაც კი შეიძლებოდა სააკაშვილი ყოველ შემთხვევაში გამოვლენა სახელმწიფო მეთაურს მან ყველაფერი გააკეთა. დღეს ეს თემა იმ დონეზე ყავს დაყვანი რომ რამის გმირებად გამოაცხადონ საკუთარი თავი. კოალიციის ლიდერი ომის პროვოცირებაში პასუხისმგებლობას დღევანდელ ხელისუფლებას აკისრებს. იმეორებენ მუდამ რომ რუსეთი ძალიან დიდი ხნით ადრე ემზადებოდა ამ ომისათვის. რამდენიმე წლით ადრე. ეს აბსოლუტური შეშფარიტებაა და თითქოს ამის აღმოჩენით ცდილობენ რომ გაამართლონ ეს ომი. ამ განცხადების შეფასებისას კოალიციის ლიდერს არსებული რეალობიდან და ეროვნული ინტერესებიდან მოწყვეტილ ადამიანად მოიხსენიებს პარლამენტარი დავით დარჩიაშვილი. თავის სამყაროში ცხოვრობს თუ საერთოდაც დიდი ხანი აქ არ უცხოვრია და აქაური პრობლემატიკით არ უსულ თქავს. ან ამ ყველაფერს სპეციალურად აკეთებს რომ მოაწონოს ვიღაცას თავი. ხელისუფლების შესანარჩუნებლად გადადგმული ნაბიჯი სწორედ ასეთ შეფასებას აკეთებს ქართული ოცნების ლიდერი აგვისტოს მოვლენების ანალიზისას. სააკაშვილი საკუთარი სავარძლის გამაგრებისთვის ფიქრობდა რომ თუ ის ოსეთის ტერიტორიას ომით აიღებდა, ამით ის სავარძელს გამაგრებდა. აი ეს იყო რეალურად ის სისულელეები, რაც მან ჩაი იმ სისულელების მიზეზი, რაც მან ჩაიდინა. ამბობს რომ აი ამ ჩათრევითა და ომით სააკაშვილის ხელისუფლება გადარჩა. სად არის ეგ ლოგიკა რა? თუ ადგილზე ოპოზიციასაც და რუსეთსაც უნდა და სააკაშვილის რეჟიმის დამხობა. ماشي რაში არის საქმე? რატომ შეუწყეს ხელი რომ ეს რეჟიმი როგორც თვითონ უწოდებს გამტკიცებულიყო? ივანიშვილმა აგვისტოს ომზე საუბარი ურეკის მცხოვრებლებთან ომში დაღუპული ჯარისკაცების და მათი გმირობის გახსენებით დაასრულა.